ამ ვიდეოში განვიხილავთ SAT-ისა და TOEFL-ისთვის მომზადების ტექნიკებს და იმ რესურსებს, რომელთა შეგიძლიათ სრულიად უფასოდ და დამოუკიდებლად მოემზადოთ ამ გამოცდებისათვის. გამოცდების დანიშვნა ნამდვილად არ არის რთული პროცესი, თუმცა ცხადია, მისი დაგეგმვა მნიშვნელოვანია. თუ ახლა მე-12 კლასში აგზავნით აპლიკაციას, შეგიძლიათ გამოცდა დანიშნოთ მე-12 კლასის პირველ სემესტრში ან მე-11 კლასის ბოლოს. ხოლო თუ GPR-ზე ხართ, შეიძლება ეს იყოს მე-12 კლასის ბოლოს ან GPR-ის დასაწყისში. გამოცდებისათვის დამოუკიდებლად მომზადება შეიძლება ნამდვილად მოგეჩვენოთ რთულ პროცესად, მაგრამ რეალურად ეს ასე არ არის. სწორი დაგეგმვით თქვენ შეგიძლიათ ნამდვილად მიაღწიოთ თქვენთვის სასურველ მიზანს. ამ ვიდეოში ჩვენ გაგიზიარებთ ერთ-ერთ ვერსიას, რომლის მიხედვითაც შეგიძლიათ დაგეგმოთ თქვენი საგამოცდო პროცესი და მომზადების პროცესი და გაითვალისწინოთ გარკვეული რჩევებიც. ცხადია, ის ვერსია, რომელსაც ახლა გაგიზიარებთ, შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი გამოცდილებებიდან გამომდინარე. ხოლო თუ ამ ეტაპზე გამოცდა ჯერ არ გიწერიათ და ხართ დაახლოებით მყარ B2 ან C1 საწყის დონეზე, შეგიძლიათ რომ გამოცდისთვის მომზადება გადაანაწილოთ 6 ან ნაკლებ თვეზე. თუ 6 თვეზე გადაანაწილებთ, ეს პროცესი საკმაოდ გამარტივდება, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ნაკლები დრო გაქვთ, ამ შემთხვევაშიც არის სრულად მოსწრებადი, მაგრამ შეიძლება უდნავ მოგიწიოთ ინტენსივობის გაზრდა. თავარი დეტალი, რომელიც უნდა დაიმახსოვროთ დამოუკიდებლად მომზადების დროს, არის ის, რომ უნდა მოძებნოთ რაც შეიძლება მეტი რესურსი და ისწავლოთ საკუთარ შეცდომებზე. როდესაც აკეთებთ ტესტებს, აუცილებლად მიადევნეთ თვალი იმ ნაწილებს, რომლებშიც უფრო მეტი დრო დაგჭირდათ ან რომლებშიც კონკრეტული პასუხი სწორად ვერ მიიღეთ და შეცდომა დაუშვით. ამ შეცდომების გააზრებითა და გაუმჯობესებით, კონკრეტული სტრატეგიებით, თქვენ აუცილებლად მიაღწევთ შესაბამის შედეგს. ვიდეოს ამ ნაწილში გაგიზიარებთ რამდენიმე მნიშვნელოვან რჩევას, რომელიც დაგეხმარებათ სწორად გადაანაწილოთ ამ გამოცდებისათვის მომზადების პროცესი. თუ გამოცდისათვის მომზადებას 6 თვით ადრე იწყებთ, საწყის ეტაპზე შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ ხანის აკადემიისა და SAT-ის კოლაბორაციით შექმნილ პლატფორმაზე, რომელიც არის ძალიან კარგი რესურსი იმისათვის, რომ სწორად დაგეგმოთ ეს პროცესი. ჩემი რჩევა იქნება, რომ საწყის ეტაპზე დაწეროთ საცდელი ტესტი, რომელიც გაარკვევთ, რა მიმართულებით ხართ ძლიერი და რა მიმართულებაში გჯობია, რომ გააუმჯობესოთ. საწყის ეტაპზე აუცილებლად გაეცანით ხანის აკადემიის Tips and Strategies სექციას, სადაც ძალიან კარგი ვიდეოებით არის აღწერილი ის სტრატეგიები, რომლებიც შეგიძლიათ დანერგოთ. ამ ვიდეოების ყურების შემდეგ ამოწერეთ თქვენთვის მნიშვნელოვანი სტრატეგიები და დაიწყეთ მათი დატესტვა კონკრეტულ სავარჯიშოებზე. თავიდან ცხადია, ხულად კი შეიძლება გაუარესდეს, გაგიჭირდეთ ამ სტრატეგიების გამოყენება, თუმცა ვარჯიშის შემდეგ აუცილებლად შეეჩვევით და იპოვნით თქვენთვის სასურველ სტრატეგიას, რომელიც ყველაზე უკეთესად გაგიზრდით ქულას. ამავე სექციაში თქვენ ნახავთ დროის მართვისა და დაგეგმვის სტრატეგიებსაც, რომლებიც შეგიძლიათ გამოიყენოთ და თქვენი გარემოებებიდან გამომდინარე დაგეგმოთ მომზადების პროცესი. თქვენთვის სასურველი გეგმის შერჩევის შემდეგ შეგიძლიათ პლატფორმაზევე მიუთითოთ, რამდენი საათის განმავლობაში გინდათ რომ მივარჯიშოთ კვირაში და რომელი საათიდან რომელ საათამდე გინდათ რომ დაუთმოთ ამ პროცესს დრო. მუშაობის პროცესი დაყავით ორ ძირითად ნაწილად. პირველი ნაწილი იყოს სავარჯიშოების კეთება, შეცდომების პოვნა და განვითარება, ანუ სტრატეგიების დატესტვა და ასე შემდეგ, ხოლო მეორე ნაწილი იყოს უკვე სრული ტესტების კეთება. პირველი ნაწილი გეხმარებათ კონკრეტული უნარჩვევების გაუმჯობესებაში, ხოლო მეორე ნაწილი გეხმარებათ რომ შეეჩვიოთ ტესტის სრულად გაკეთებას შესვენებების გარეშე და გამოიმუშაოთ ეგრეთ წოდებული გამძლეობის უნარი. პირობითად საწყის ეტაპზე შეგიძლიათ 2-3 საათი დაუთმოთ კვირაში სავარჯიშოების კეთებას, ხოლო უკვე ბოლო პერიოდში დაახლოებით 1-2 თვით ადრე გამოცდამდე უკვე გაზარდოთ ეს ინტენსივობა 4-5 საათამდე. ამას გარდა შაბათ-კვირას შეგიძლიათ დაწეროთ ტესტები. უმჯობესია რომ დაიწყოთ დილით წერა 9 საათზე, როგორც იწყება გამოცდით და ის შემაქსიმალურად შექმნათ ის გარემო, რომელიც არის გამოცდაზე. აღნიშნულის ნახვა შეგიძლიათ YouTube-ზე სხვადასხვა ვიდეოს საშუალებით, როგორი გარემო არის ამ ტიპის გამოცდებზე. ტესტების წერის სიხშირე შეგიძლიათ გაზარდოთ ეტაპობრივად. საწყის ეტაპზე წეროთ ერთხელ ან ორჯერ თვეში, ხოლო მომდევნო ეტაპზე უკვე ბოლო პერიოდში 1 თვით ან 2 თვით ადრე წეროთ პირობითად კვირაში ერთხელ ან ორჯერ. ხანის აკადემიას ასევე გააჩნია review სექცია, სადაც შეგიძლიათ ნახოთ ყველა ის შეცდომა, რომელიც თქვენ დაუშვით. კონკრეტულად, როდესაც უკვე აღმოაჩენთ იმ საკითხებს, რომლებიც უნდა გაუმჯობესოთ, შეგიძლიათ რომ დაყოთ ისინი თემებად. პირობითად კონკრეტული შეცდომები შეგიძლიათ ერთი თემის ქვეშ გაერთიანოთ, შემდეგ დათვალოთ ამ თემების რაოდენობა და გადაანაწილოთ კონკრეტულ დროზე. მაგალითად, თუ გაქვთ თქვენ 6 თვეს გამოცდისთვის მომზადებლად, დაახლოებით 9 პერიოდზე, ანუ 3 თვეზე გადაანაწილეთ ეს სამუშაო და პარალელურად აკეთეთ კონკრეტული თემის შესაბამისი სავარჯიშოებიც.
ასევე მნიშვნელოვანი რჩევა იქნება, რომ ყოველთვის აკონტროლოთ დრო. თავიდან შეიძლება ვერ ასწრებდეთ კონკრეტული დავალებისთვის შესაბამისი დროში ჩატევას, მაგრამ ბევრი ვარჯიშით აუცილებლად მიაღწევთ თქვენთვის ასრულ შედეგს და ამან არ დაგაღონოთ, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ეს ისედაც ასეა, თავიდან ეტაპზე ჭირს დავალების დროში ჩატევა. ამ განეგის გადასანაწილებლად შეიძლება დაგეხმაროთ Excel-ში თარიღების ცხრილის შედგენა, სადაც მიუთითებთ ყოველდღიურად თქვენ საქმიანობას. პირობითად, ბოლო პერიოდში გამოცდამდე 1 თვითან 2 თვით ადრე, დღეში 40 წუთი, 1 დღე მათემატიკა, 1 დღე ინგლისურის ნაწილი დაუთმეთ სავარჯიშოების კეთებას. ამის შემდეგ ისწავლეთ 10-ან 15 სიტყვა და ასევე იკითხეთ ბევრი. ეს შეიძლება იყოს დღეში 9:30 საათი და თემატურადაც შეგიძლიათ გადაანაწილოთ 1 დღე დაუთმოთ მხატვრულ ლიტერატურას, მეორე თქვა სამეცნიერო სტატიებსა და სოციალური მეცნიერებების სტატიებს და ასევე ისტორიულ წყაროებს. ინგლისური ენის ცოდნის დამადასტურებელი გამოცდის მომზადებაც შეგიძლიათ დაახლოებით 6 თვით ადრე დაიწყოთ, თუმცა ისევ თუ დრო ამაზე ნაკლები გაქვთ, ამ შემთხვევაშიც შედარებით მეტი ინტენსივობით თავისუფლად შეგიძლიათ მიაღწიოთ თქვენთვის ასურულ შედეგს. განვიხილოთ ეს პროცესი TOEFL-ის მაგალითზე, რომელიც შედგება 4 ნაწილისაგან. პირველი ეს არის რიდინგი, მეორე არის ლისენინგი, მესამე სპიკინგი და ბოლო არის რაითინგი. რიდინგის ნაწილისთვის დაახლოებით იგივე არ რჩება რჩევები, რაც SAT-ისთვის გაგიზიარეთ, ბევრი კითხვა, სიტყვების სწავლა და ამ ტიპის ვარჯიში. რა შეეხება ლისენინგის ნაწილს, ჩემი რჩევა იქნება, რომ მოიწიოთ პოდკასტები და ლექციები თქვენთვის საინტერესო თემაზე. პირობითად, თუ სკოლაში კონკრეტული მიმართულები გაქვთ რაიმე ინფორმაციის მოსაძიებელი, ან რაღაც ინფორმაციას უნდა გაეცნოთ, ეცადეთ, რომ დაუმეგობრდეთ ინგლისურ ენაზე სტატიებს და ეს ინფორმაცია მიიღოთ ინგლისურად. ასევე, როდესაც უსმენთ ამ ტიპის პოდკასტებსა და ლექციებს, ივარჯიშეთ ნოუთების გაკეთებაში. რადგან როდესაც ლისენინგის სექციას აკეთებთ გამოცდაზე, მნიშვნელოვანი არის, რომ ნოუთები, ანუ ეგრეთ წოდებული კომენტარები აკეთოთ პარალელურად, რომელიც შემდეგ უკვე დაგეხმარებათ მნიშვნელოვანი დეტალების გააზრებაში. ასევე მნიშვნელოვანი სავარჯიშო შეიძლება იყოს ამ პოდკასტებისა და ლექციების შინაარსის თხრობა და თქვენი თავის სელფის ვიდეოს საშუალებით ჩაწერა და ახაც მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ის, რომ ამ ვიდეოებს შემდეგ უყუროთ და გაიაზროთ, რა კომპონენტებში არის უმჯობესი, რომ განავითაროთ თქვენი უნარები. რაც შეეხება TOEFL-ის სპიკინგისა და რაითინგის ნაწილებს, მთავარი რჩევა იქნება ის, რომ მოიძიოთ სტატიები და ვიდეოები, რომელიც გასწავლით კარგი პასუხის სტრუქტურას და შემდეგ უკვე ეცადოთ ამ სტრატეგიებისა და სტრუქტურის დანერგვას რეალურ მაგალითებზე. ცხადია, ეს შეიძლება თავიდან იყოს რთული, კონკრეტული სტრუქტურის მიხედვით ესეების წერა, ან კონკრეტულად სპიკინგის სავარჯიშოების კეთება, მაგრამ ბევრი ვარჯიშით აუცილებლად მიიღებთ სასურველ შედეგს. ჩემი რჩევა იქნება, რომ გარდა იმ სტრატეგიებისა და რჩევებისა, რომლებსაც ჩვენი ვიდეოს აღწერაში ხილავთ, მოძებნოთ High Scoring Templates. ანუ ეს არის ერთგვარი მაღალქულიანი სტრუქტურები, რომლის გამოყენების შემთხვევაშიც გაქვთ შანსი, რომ შედარებით მაღალი ქულა აიღოთ ამ სექციებში. კონკრეტულად სპიკინგზე კი დამატებითი რჩევა იქნება ის, რომ დღის განმავლობაში ეცადოთ დაახლოებით 15 წუთი მაინც ისაუბროთ ინგლისურად და კონკრეტული საკითხზე გამოთქვათ თქვენი მოსაზრება, ან მოუყვეთ რაღაც ამბავი. ეს გეხმარებათ იმაში, რომ გაივარჯიშოთ სტრაფად ფიქრში და გამოიმუშაოთ ის უნარები, რაც არის ამისთვის საჭირო. შეგიძლიათ თქვენი თავი ჩაწეროთ სელფის ვიდეოს საშუალებით და ამის შემდეგ უკვე მოусმინოთ და გაანალიზოთ თქვენი შეცდომები. რაც შეეხება რაითინგის ნაწილს, ჩემი რჩევა იქნება, რომ ამ 6 თვის განმავლობაში კვირაში წეროთ სუმცირე 2-3 ესე. საწყის ეტაპზე შეიძლება დროში ვერ ჩაეტიოთ, თუმცა ამან არ უნდა შეგაშინიოთ, იმიტომ რომ როდესაც უკვე შეეჩვევით სტრუქტურას, როდესაც ამ ტემპლეიტზე მუშაობას კარგად გამოიმუშავებ, შეძლებთ რომ ჩაეტიოთ მოცემულ დროში. გარდა კონკრეტული მიმართულებებზე ვარჯიშისა, შეგიძლიათ წეროთ სრული ტესტები შაბათს ან კვირას დილის განმავლობაში.